გადაახლა ეს ამ დღის მნიშვნელობას უაღრესად მნიშვნელოვანი დღეა. თეთრია საქართველოსათვის, ყველა მოქალაქესათვის საქართველოსია. ეს არის ზეიმი ჩვენი სულისა, ჩვენი ღირსების ზეიმი, ქართული ღირსებისა, რამე თუ გვეღირსა რომ სახელმწიფო შევქმენით. ამიტომ ეს არის დიდი ზეიმი, მე მიულოცავ სრულიად საქართველოს, ყველა ქართველს და არა მარტო ქართველს, არამედ ყველა მოქალაქეს საქართველოსით და ვუსურებ რომ თავის შრომით და ბრძოლით აყვავოს ეს ქვეყანა, რის საფუძველიც არსებობს. და ბედნიერ საქართველოსში ეცხოვროს ჩვენს მომავალ თაობებს. მე მიხარია, რომ ჩემს ქალაქში შესანიშნავი ღონისძიება ეწყობა ახლა ძალიან პროფესიონალი მუსიკოსების მონაწილეობით, პროფესიონალი ჯგუფების მონაწილეობით ვუერთდები განწყობას, ვულოცავ ჩემი ქალაქის ყველა მოქალაქეს დღევანდელ დღეს და მთელ ჩემ ქვეყანას. ანუ პირველ რიგში ყველა ადამიანს მივულოცავ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და ვუსურებ იმ საზოგადოებას ჩამოყალიბებას, რომელსაც გააზრებული აქვს საკუთარი წილი პასუხისმგებლობა ქვეყნის წინაშე და ზრუნავს და უფრთხილდება მას. ეს რო პრობლემა არის, ამას ვხედავთ ჩვენ დღის დასასრულსაც დანაგვიანებული ქუჩების სახით. რაც კი რისი დაგდება შეიძლება აღარ ჭირდებათ, ყველაფერს ყრიან. იმის მაგივრად რომ ჩაიდოს ჯიბეში ან ჩანტაში და წავიდეს და ნაგვის ურნაში გადააგდოს. ესა ძალიან სერიოზული პრობლემა. და ჩვენ ხშირად გვიყვარს ხოლმე პატრიოტიზმზე საუბარი და სადღაც რაღაც უხეშად ვიტყვი მივედმოვედებით რაღაც ეს თეორიულ პრობლემებზე, მაგრამ მთავარი პრობლემა აი ეს არის აღზრდა ადამიანისა და საკუთარი სამშობლო თუ უყვარს და თუ არის პატრიოტი, ის ნაგავს არ დაყრის, რა ზა არც სიგარეთს დააგდებს, არც ნაყინის ქაღალდს დააგდებს გარეთ და სხვასაც მიუთითებს თუ ვინმე ასე დააბინძურებს ქალაქს. აი ეგეთ არის ღმერთო პატრიოტი.